უნდა გამკაცრდეს ნამდვილად. ეფექტური არა რეგულაციები. რა თქმა უნდა, აბა ახლა კარგი დღეშია მთელი ქალაქი. არ ვიცი, ახლა გარეთ პრინციპში პირბადე მხოლოდ ქალაქებში შეიძლება რომ იყოს მაგალითად და არა ჩვეულები როგორც ადრე იყო. Ну, да хороший цеше ветахმები, რომ პირბადე უნდა იყოს. Ну, მეც რა შეიძლება ეგრეთ წოდებული каранტინის საათებს, ну, თვლი რომ უბრალოდ თავშეყრის ადგილებში იქნება, ალბათ უპრიანი რომ იყოს დანარჩენი ნაკლებად. Я ведь შეიძლება უფრო медицина მიცის. მე მგონია, რა და პირბადეები უნდა ვატაროთ. ძალიან კარგია. უნდა დაემორჩილოს ყველა კანონს. მე ინვალიდიკაცია და მემორჩილები ყველანაირად. ასეს ყველა დაიმორჩილება და მოხდება წესრიგი. პირმოდიტლებულმა თუ არა ხალხმა. რა იქნება, არ ვიცი. უნდა გამკაცრდეს ნამდვილად, საჭიროა. ხედავთ ახლა რომ ამოდენი შემთხვევებია ისევ და იზრდება და რა ვქნათ. რა უყოთავა. გვინდა არ გვინდა ეგრე უნდა იყოს. მართალია ცოტა ეკონომიკურ მხარეს ურტყოს, მაგრამ ჯობია ჯანმრთელობა ყველაფერს ეცი. აუცილებლად. აბა რა ვიცი, რა მოგახსენო. მე რაც დაიწყო ეს რა ქვია იმას COVID-19 პირბადით დავდიოდი ეგ იყო თორე დანარჩენები არც ავანტყოფობა გამიგი არც არაფერი. რა ვიცი. ისე თუ გაძლიერდა და თუ რაღაცა და რა ვიცი. საჭიროა რომ გაუფრთხილდეს ყველა თავის თავს. მე არ ვიცი არაფერს არგებას ვერ ხედავ მე მაგ რეგულაციების გამკაცრებაში და არ ვიცი რა გითხრა. ახლა რეგულაციები ეფექტური იყოს, ხო ხა 9 საათის მერე კორონა დადის მგელივით ეგ ცოტა სასაცილო მომენტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რეგულაციები უფრო სხვანაირი მხრიდან და გამკაცრებული იყო. დისტანცია ყველაზე მთავარი. რეგულაციები ისა უნდა გამკაცრდეს თუ არა თქვენი აზრით? არა. მე მგონია კი. მე სულ ესე დავდივარ და ჩემთვის გამკაცრებოდეს ხო სიაზე ალმა ინტერესებს ჩემო ყველა. ჩემი აზრით ხა კი გამკაცრდეს, მაგრამ თვითონ ქვეყანას და ეკონომიკას მე რა ეშველება, ხო? არა, ანუ ყველაფერი არის გასათვალისწინებელი, მარტო ჩემი აზრი ხო არ არის რა. კი, რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ ძალიან გავრცელდა უკვე. რა თქმა უნდა, კი იმდენ რომ უკვე კორონა გავრცელდა და ფრთული არა ვიცი. რავი, მე მგონი ეფექტური იყო. ეხლა ძალიან მოედო ყველას, რა ვიცი. ეგრე ვიცი.